წეროვნის აგარაკები. თბილისი მოლიდან 14 კილომეტრის მოშორებით. წარმოიდგინეთ საცხოვრებელი, რომელიც ფაქტობრივად შუაგულ ტყეში დგას, თუმცა თბილისი მოლიდან სულ რაღაც 15 წუთში მდებარეობს. იყიდება 200 კვადრატული მეტრი ფართობის ორსართულიანი სახლი, რომელიც 1200 კვადრატული მეტრის საოცარ, მწვანე ეზოშია განთავსებული. აქ დაგხვდებათ 30 წელზე მეტი ასაკის იშვიათი ჯიშის ნაძვები და მრავალფეროვანი ხეხილის ბაღი. სახლის პირველ სართულზე მოწყობილია მისაღები სივრცე, ორი საძინებელი და აბაზანა, ხოლო მეორე სართული დიდ საოჯახო ან სასტუმრო ოთახს ეთმობა. სამზარეულო და სასადილო სივრცე კი სახლის უკანა მხარეს, მყუდრო ნახევრად სარდაფშია განთავსებული. სახლი აღჭურვილია ცენტრალური გათბობით. ხოლო ეზოში დამატებით დაგხვდებათ 100 კვადრატული მეტრის ახალაშენებული ნაგებობა, რომელიც ამჟამად მოქმედი ღვინის მარანია და შესაძლოა მეორე საცხოვრებელ სახლადაც მოიაზროთ. ეს არის იდეალური გარემო მშვიდი და ბედნიერი ცხოვრებისთვის.